დაპირველი სტერეოს დირექტორი დავით ზილფიმიანი გვერდობა პირდაპირ ეთერში მისი პრეს კონფერენცია რამდენიმე წუთის წინ დასრულდა. ბატონო დავით, საღამშვიდობისა. ბატონო დავით, რა ვითარება ამ დროისთვის თქვენს ტელევიზიაში, რა მდგომარეობა? ამ წუთში ჩვენ დაკავებული გვაქვს შიგნით ტელევიზიაში შესასვლელი კარი. ისინი ყველანი გამდევნეთ, ვინც იყვნენ მოსულები. 12 ადამიანი იყო, როგორც იცით, ხუთი ფორმიანი მათ შორის, და ავაზაკი ბეჟუაშვილის გამოგზავნილები იყვნენ ესენი ყველა, რომლებიც შემოიჭრნენ. ბლოკირება გააკეთეს საეთერო სიგრძეში, გადაჭრეს დენი, ეგონათ რომ პირველი სტერეო გაითიშებოდა თუ დენის მიწოდება შეუწყდებოდა, და დაბლოკეს ჩემი ოთახი. დღეისათვის, ამ წუთისათვის მდგომარეობა ის არის, რომ ჩვენ არ გონია, რომ ეს არ განმეორდება და გადავწყვეტე თელიღამე ვიმორიგეოთ ტელევიზიაში. ბატონო დავით, რას აპირებთ, როგორ აპირებთ ამ პრობლემის მოგვარებას, რომელიც თქვენს ირგვლივ შეიქმნა? დღეს დილამდე დავრჩებით, ხვალ დილამდე დავრჩებით შენობაში. შემდეგ გადავინაცვლებთ უკვე საეთეროს ბლოკირებაზე, რათა ხელი არ შეუშალოთ ინსტიტუტში მომუშავე პერსონალს, და დღის განმავლობაში, ხვალე დღის განმავლობაში, ყველაფერ ქმედებას გავაკეთებთ იმისათვის, რომ რამენაირად თავი დავიცვათ ყველა გზით. გულისხმობთ ამ ყველაფერ ქმედებაში, სამართლებრივ მხარეს გულისხმობთ. რა თქმა უნდა, სამართლებრივი მხარე ახლა აქ იყო მოსული წარმომადგენელი სახალხო დამცველის. ჩვენ ინფორმაცია უკვე მივაწოდეთ. ინფორმაცია გადაცემულია აგრეთვე იტალიის საგარეო საქმეთა სამინისტროში. ცნობილია ეს უკვე იტალიის საელჩოსთვის და ევროპის დიპლომატიური კორპუსისთვის. ისინი ხვალე მოახდენენ რეაგირებას. ამას გარდა ინფორმირებულია მთელი პარლამენტი, და როგორც იცით, მე ვცდილობ, ერთადერთი გამოსავალი ამ ეტაპზე არის რამენაირად ვანო მერაბიშვილის უწყებამ გორმე ბლოკირება გაუკეთოს ამ ყაჩაღების ბანდას, რომლებსაც უნდა ტელევიზიაში შემოჭრა. დიდი მადლობა დავით ზილფიმიანის, საუბრობდა პირდაპირ ეთერში პირველი სტერეოს ირგვლივ შექმნილ აჟიოტაჟზე.